საქართველოს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობისთვის ემზადება თანამედროვე ლიტერატურისა და უკვე კლასიკად ქცეული ტექსტების მოყვარულებს კი ზუსტად ერთ კვირაში გერმანიის ამ ქალაქში ქართული სტენდიც დახვდებათ. უკვე დაგეგმილია რამდენიმე დღიანი ღონისძიების გეგმა, რომლის ფარგლებშიც საკუთარ ნაწარმოებებს გერმანულ ენაზე ქართველი მწერლების ოთხეული წარადგენს. გერმანიაში ქართული ლიტერატურის დესპანებს დღეს თამარ დარახველიძე შეხვდა. ციგნისა და სიტყვის მაძებარი ადამიანები ფრანკფურტის ციგნის ბაზრობაზე განახლებულ ქართულ სტენდს დააწყდებიან. კლასიკა, თანამედროვე მწერლები და რა თქმა უნდა ვეფხის ტყაოსანი. ყველაზე მასშტაბურ ბაზრობაზე წარსადგენად ქართულ მხარეს უკვე ყველაფერი მზად აქვს. გერმანულად ნათარგმნ საკუთარ ციგნებს ფრანკფურტში 4 ქართველი მწერალი წარადგენს. გამოვეცით სამი ძალიან საინტერესო კატალოგი 15 თანამედროვე ქართველი ავტორი საქართველოდან, არამხატრული ლიტერატურა საქართველოდან და ქართველი კლასიკოსები. აღნიშნული კატალოგები პირველად მომზადდა ლაშა ბუღაძის პიესას ჰომო ექს მაჰინა ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე გერმანელი მსახიობები წაიკითხავენ. ეს არის პიესა, რომელიც ევროპულ კრიზისებს ეხება. ქართველი მწერლის მიერ მოთხრობილი მსოფლიო პრობლემები ნებისმიერი სტუმრისთვის გასაგები იქნება. დისკუსიებიც ახლა არის ძალიან აქტუალური, იმიტომ რომ რაკი საქართველო იქნება მთავარი მოწვეული სტუმარი 2018 წელს და საქართველო ისევე როგორც უკრაინა, ისევე როგორც აი ეს პრობლემები რაც ჩვენს გარშემო არის, ჩვენს რეგიონშიც და ასე ვთქვათ, პოსტსაბჭოურ სივრცეში ძალიან საინტერესოა და აქტუალურია და თქვენ შეიძლება რომ ყველაფერი მოუყვეთ. ვინ მოკლედ ჩაიკა საკუთარ ნაწარმოებს გერმანულ ენაზე თავად წაიკითხავს. ანა კორძაია სამადაშვილი ფრანკფურტის წიგნის ბაზრობას უკვე 18-ეც სტუმრობს. მე რატომღაც ეჭვმიტანდებს, რომ ძალიან კარგი იქნებოდა, თუკი ყველა ადამიანს ისოდნავ მაინც უკვე წიგნი და ოდნავ მაინც მიაჩნია, რომ წიგნის კითხვა ჯობია წიგნის არ კითხოსა, ერთხელ მაინც მოხდეს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობას. ჩემს არავი რეკომენდაცია ვიცი, რომ უამრავ რამესთან დაკავშირებული, უამრავ სირთულეს თემაზე, თუკი გაგიმართლა და იმ ხანაც მშობლიურ ევროპაში აღმოჩნდეს, აუცილებლად შეიძლება მაგარი. წლევანდელი ქართული კუთხე ფრანკფურტის ბაზრობაზე 2018 წლის საპატიო სტუმრად წარდგენის ერთგვარი რეპეტიცია. სამი წლის შემდეგ ჩვენს წიგნებს თავარ პავილიონში 1500 კვადრატული მეტრი დაეთმობა. სავარაუდოდ 2018 წლისთვის უკვე ერთი ათეული მაინც იქნება გამოცემული სწორედ აი ამ ტიპის ლიტერატურის. ესეც მხოლოდ დასაწყისია. ჩემი აზრით ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ფრაგმენტები იმისთვის, რომ მომზადდეს საფუძველი საავმავლოდ გერმანულ ენაზე ქართული კლასიკური ლიტერატურის დიდი კორპუსის გამოცემას. წიგნის ქალაქი, ყველა შესაბამისი დეტალით უკვე 67-ში ჩნდება. ფრანკფურტში 13-დან 18 ოქტომბრის ჩათვლით შეიძლება ყველა, ვისაც ლიტერატურა ძლიერ უყვარს.